დილა მშვიდობის მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაში და სავარაუდოდ თელს ევროპაში მშვიდობა არ არის. პუტინმა უკრაინაში ომი დაიწყო, ისმის საფეთქებების ხმები, მათ შორის იმ ქალაქს, რომელშიც ახლა მე ვიმყოფები, ეს არის დონბასი, დონეცკის ოლქი, სლავიანსკი. რამდენიმე ძლიერი აფეთქების ხმა. ასე დაიწყო 21 საუკუნის დიდი ომი ჩემთვის. 4 წლის წინ ქალაქ სლავიანსკიდან მქონდა პასუხისმგებლობა ქართული აუდიტორიისთვის, ქართულ ჟურნალისტს პირველად მომეყოლა, რომ ევროპაში დიდი ომი დაიწყო. არ არის ძნელი გამოსაცნობი, რომ დღევანდელი ეპიზოდი სრულად მიეძღვნება ომის 4 წლის თავს და ვეცადე, რომ მთელი ეპიზოდი ამეგო ჩემს მიერ გადაღებული მასალებით, რა თქმა უნდა 100% ეს არ გამომივიდა, თუმცა უმეტესობა მათგანი, როგორც ინტერვიუები, ასევე კადრები იქნება ის, რაც მე პირადად გადავიღე ამ ხნის განმავლობაში, მაშინ, როდესაც ვიმყოფებოდი ხოლმე უკრაინაში. მაშინ ასე დავიწყოთ. გამარჯობა. დღეს 24 ფევრალია 2026 წელი. უკრაინაში სრულმასშტაბიანი ომის დაწყებიდან 4 წელი გავიდა. თქვენ უყურებთ პროექტს რა ხდება უკრაინაში, ეს არის არხი თავისუფალი ხალხისთვის. როგორც გითხარით, 4 წელს შევაჯამებ, არ იქნება დეტალური, ასე ვთქვათ, განხილვა, როდის რა მოხდა, იქნება ძირითადი საკითხების შეჯამება, ვეცადე არაფერი გამომჩნენოდა. და სანამ უშუალოდ გადავალთ იმაზე თუ რა ხდებოდა 4 წლის განმავლობაში დავიწყებთ იქიდან თუ რა ხდებოდა მაშინ დავიწყოთ იმით თუ რა ხდება ახლა მით უფრო რომ უკრაინელების კონჩეტევა აი ეს ადგილობრივი ლოკალური კონჩეტევები გრძელდება წინა ეპიზოდში გითხარით რომ 200 კვადრატულზე მეტი იყო დეოკუპირებული ასე ვთქვათ თუმცა რამდენიმე წყარო გადავამოწმე დავადასტურე ინფორმაციები და შეიძლება ახლა ითქვას რომ დაახლოებით 300 კვადრატულ კილომეტრზე არის საუბარი 5 თებერვლიდან დღემდე რაც გადავისუფლდა ასევე უკრაინელებმა დაასახელეს მიზანი ამ ასე ვთქვათ ოპერაციის და ითქვა რომ ეს არის დნეპროპეტროვსკის ოლქში რუსების გარღვევის შეჩერება ასევე შეფერხება ზაპოროჟიაში და გადავიდეთ უშუალოდ რუკაზე და რუკაზე ვეცდები გაჩვენოთ თუ სად მიმდინარეობდა ეს და მიმდინარეობს ეს კონჩეტევა რა შედეგები მიიღეს უკვე უკრაინელებმა და რითი არის გამყარებული უკრაინელების მიერ გავრცელებული ინფორმაციები დღეს ასე ვთქვათ ტრადიციულად სამ რუკაზე არ შემოგთავაზებთ ხოლო deep state და ასევე ერთ-ერთ ფრანგულ წყაროს შემოგთავაზებთ იმის ამსახველს თუ რა ხდება ამ შემთხვევაში კონტრშეტევის მიმართულებით. აი ასე გამოიყურება რუკაზე უკრაინული კონჩეტევა თარიღებით რომ აღვნიშნოთ 5 თებერვალს აი ესეთი მდგომარეობა იყო და აი ესეთი მდგომარეობა არის ახლა. ყურადღება უნდა მივაქციოთ აი ამ მიმართულებას. დნეპროპეტროვსკის ოლქი, რომლის მიმართულებითაც ასე ვთქვათ, უკრაინელებმა გააკეთეს განცხადება, რომ მათი ამოცანა არის სწორედ დნეპროპეტროვსკის მიმართულებით რუსეთის წინსვლის შეფერხება, აი აქ გადის მისი საზღვარი და საუბარი არის, რომ აი ამ მიმართულებაზე აქვთ ასე ვთქვათ ეს ლოკალური კონჩეტევა უკრაინელებს, ანუ მათი გაცხადებული ასე ვთქვათ პოზიციით მათთვის ასურველი არის რომ აი აქ გამაგრდნენ და გაწმინდონ ეს ტერიტორიები. ამ დროისთვის უკრაინელები ამბობენ რომ აი ეს მიზანი რომელიც გააჩნიათ ამის განხორციელებას ცდილობენ დივერსიული ჯგუფების განადგურებით ნაცრისფერ ზონაში შეჟონილი. შეგახსენებთ რომ რუსების ბოლო პერიოდის თითქმის 6 თვის ასე ვთქვათ ტაქტიკა არის მცირე დივერსიული ჯგუფებით შეჟონვა უკრაინელების სიღრმეში და შემდეგ იქ შეგროვება და შეტევითი ოპერაციების წარმოება და სწორედ აი ამ დივერსიული ჯგუფების განადგურებაზე არის საუბარი. ამ დივერსიულ ჯგუფებს რუსები შტურმავიკებს უწოდებენ, ანუ შტურმზე წასულ, შეტევაზე წასულ დანაყოფებს, თუმცა მათი ასე ვთქვათ რაოდენობიდან გამომდინარე 3-5 კაციან ჯგუფებად გროვდებიან და ისე შედიან უნდა აღინიშნოს რომ აი ეს მოცემულობა რომელიც ჩვენ მივიღეთ ამ მიმართულებაზე მყარდება ფრანგი მკვლევარის სატელიტური ფოტოებით ასე ვთქვათ აი ეს არის მისი პირველი ფოტო რომელიც მინდა გაჩვენოთ და აქ მინდა ყურადღება მივაქციოთ სოფელს უსპენოვკა აი ეს სოფელი რომელიც არის რატომ არის მნიშვნელოვანი ვეცდები აგიხსნათ ასე ვთქვათ deep state-ის რუკაზე რომ გადავიდეთ ანუ
კლიმენტ მოლენის ინფორმაციით აი ესეთი მდგომარეობა არის ფრონტზე და თვითონ უშუალოდ Deep State-ის უკას რო შევხედოთ, საუბარი არის აი დაახლოებით აი ამ მონაკვეთზე ფრონტის, აი დაახლოებით ამ მონაკვეთზე და რატომ მიგაქცევინეთ ყურადღება უსპენოუკაზე? უსპენოუკა არის აი აქ, როგორც ხედავთ და მოდი კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ, აი ეს არის ფრონტის ხაზი, რომელსაც აჩვენებს Deep State-ი, რომ ახლა არის, ხოლო რაც შეეხება ფრანგ მკვლევარს, მისი მონაცემებით აი ესეთი მდგომარეობა არის. ანუ უფრო, ასე ვთქვათ, თვალსაჩინო რო იყოს, ისევ Deep State-ის რუკაზე რომ გაჩვენოთ, აი დაახლოებით აი ესეთ წინსვლას აჩვენებს ფრანგი მკვლევარი, ანუ აი ეს ზონა, რომელიც Deep State-ის მონაცემებით ჯერ კიდევ რუსების კონტროლის ქვეშ არის, ფრანგი მკვლევარი ამტკიცებს, რომ ეს უკვე აქვს დეოკუპირებული უკრაინის შეიარაღებულ ძალებს. ფრანგი მკვლევარის სატელიტური მონაცემები არაერთხელ მომიყვანია ჩემს ეპიზოდებში და ის სატელიტური გადაღების დაკვირვებით ავიაბომბების თუ არტილერიო ჭურვებზე დაკვირვებით ადგენს ხოლმე რუკებს და აკეთებს აი ამ დასკვნებს. სანამ შემდეგ მონაკვეთზე გადავიდოდე, აქვე ოდნავ სამხრეთით უშუალოდ თულიაეპოლის მიმართულებაზე გავაკეთოთ პატარა მიმოხილვა. აი ესეთი მდგომარეობა იყო 5-ში, მაშინ როდესაც უკრაინელების კონჩეტება დაიწყო და აი ესეთი მდგომარეობა არის ახლა, როგორც ხედავთ, თურქიის შედარებით ჩრდილოეთით, ანუ დნეპროპეტროვსკის ოლქის გზაგასაყარზე, უკრაინელებს აქვთ წინსვლა, თულიაეპოლის მიმართულებაზე რუსებს აქვთ გარკვეული წინსვლა. ავიდეთ უფრო ჩრდილოეთით, ეს არის სლავიანსკი, კრამატორსკი, დრუშკოვკა, კონსტანტინოვკას მიმართულება, ეს არის დონეცკის ოლქში ცენტრალური თავდაცვის ხუდე, რომელზეც იცით, რომ არის დიდი შეტევა და რომლის მიმართულებითაც არის მთელი მოლოდინი გაზაფხულის შეტევის განვითარების, რადგან აი ოდნავ რო ამოვიდეთ ეს არის დონეცკის ოლქის ადმინისტრაციული საზღვარი, ასე ვთქვათ. და ეს უნდათ რომ რუსებმა მინიმუმ წელს დაიპყრონ, ამის ოკუპაცია მოახდინონ იმისთვის, რომ დონეცკის ოლქის ადმინისტრაციულ საზღვარზე გავიდნენ. მე გითხარით, რომ სლავიანსკში ვიყავი ჯერ კიდევ 4 წლის წინ და აი ეს არის ქალაქი სლავიანსკი, კიდევ ერთხელ აქ ვიყავი და ჯერ ამ მიმართულებაზე სერიოზული წინსვლა არ აქვთ. ქალაქი ამ დრომდე ერთ-ერთი მთავარი ზღუდე რჩება აი ამ კრამატორსკიდან, დრუშკოვკასთან და კონსტანტინოვკასთან ერთად. აქ თვალშისაცემი არის აი ამ ცენტრალურ ნაწილში რუსების წინსვლა, იგივე პერიოდი რა ვიღოთ 5 თებერვალი, როდესაც დნეპროპეტროვსკის მიმართულებაზე უკრაინელების კონჩეტება მიმდინარეობდა. აი ესეთი სიტუაცია იყო ამ მიმართულებაზე და დღეს აი ეს სიტუაცია არის, ხედავთ აი ამ მონაკვეთში, აი ამ მონაკვეთს მივაქციოთ ყურადღება 5 თებერვალი, 23 თებერვალი, როგორი წინსვლა აქვთ რუსებს, თუმცა კრამატორსკამდე ჯერ კიდევ 22 კილომეტრი რჩება, სლავიანსკამდე 19 კილომეტრი, მოკლედ აი ამ ცენტრალური მონაკვეთიდან საკმაოდ სერიოზული შეტევები მიმდინარეობს. ასევე გარკვეული წინსვლა არის ჩრდილოეთიდან. გემახსოვრებათ, რომ ეს მონაკვეთი დაყოფილი აქვთ რუსებს, როგორც ტაქტიკა აჩვენებს, ორ ნაწილად. ერთი არის სლავიანსკი, კრამატორსკი და შემდეგი იქნება დრუშკოვკა, კონსტანტინოვკა. ერთიანობაში აი ამ ზღუდეზე შეტევას ვერ ახერხებენ რუსები, შესაბამისად ორ ნაწილად აქვთ დაყოფილი. უნდა ვივარაუდოთ, რომ ეხლა მოხდება აი ამ ნაწილში დარტყმა, მით უმეტეს რომ წინსვლა აქვთ იმისთვის, რომ აი ეს აგლომერაციები უფრო მკვეთრად გაიყოს. რა გვაფიქრებინებს ამას? ის რომ კონსტანტინოვკას მიმართულებიდან აქვთ წინსვლა, აი აქაც მოდი ცოტა უფრო ახლოდან შევხედოთ, ესეთი
მდგომარეობა იყო ხუთში, ესეთი მდგომარეობა არის დღეს, თუმცა შედარებით ნაკლები წინსვლა არის ჩრდილოეთიდან, ესეთი მდგომარეობა იყო ხუთში და ესეთი მდგომარეობა არის ახლა. როგორც ხედავთ, აი აქ იმისთვის რომ ეს თავდაცვის ხუთზე გაირღვეს, ერთიანი შეტევა არ გამოდის, შესაბამისად ალბათ პირველ ეტაპზე ეცდებიან კონსტანტინოვკას დაკავებას, მე კონსტანტინოვკიდან კონსტანტინოვკის დაკავებას, აქედან უკვე დრუშკოვკასი და შემდეგ უკვე ავლენ კრამატორსკის, სლავიანსკის მიმართულებაზე და აქ შეეცდებიან შეტევების განხორციელებას. აქ იგივე მონაკვეთიდან ფრანგი მკვლევარის კიდევ ერთი სატელიტური რუკა მინდა შემოგთავაზოთ, აი ეს შავი და ყვითელი წერტილები არის საარტილერიო და ავიადარტყმების ასე ვთქვათ, მონაცემები და არის ხედავთ როგორ გახშირებული ბოლო ერთი კვირის განმავლობაში და სწორედ აი ამ გაძლიერებული საარტილერიო და საავიაციო დარტყმების შედეგად არის აი ეს წინსვლა განპირობებული, როგორც ასე ვთქვათ, ფრანგი მკვლევარი აცხადებს. როგორც თავიდანვე გითხარით, რომ ეს დასაწყისში სლავიანსკში ვიყავი და კიევში ჩასვლას მოვანდომეთ დაახლოებით 3 დღე, ცოტა მეტი და პრინციპში კიევში ჩავედით იმ დროს, როდესაც ეს დაანონსებული 3 დღეში აღება უნდა მომხდარიყო. კიევი იმ დროს, ასე ვთქვათ, ქაოსური იყო, მატარებლის სადგურიდან ცდილობდნენ დაეტოვებინათ ქვეყანა, იყო დევნილების დიდი ნაკადი, თუმცა ქალაქში სიცარიელი არ იყო, ასე ვთქვათ, რაღაც მოძრაობა მაინც შეინიშნებოდა. და ეს ის პერიოდია, როდესაც რუსული პროპაგანდა არის მომართული იმაზე, რომ კიევი 3 დღეში უნდა აიღონ. სხვათა შორის ჩემი არხის მერუსეთე მომხმარებლები რამდენჯერმე თავი წამოყვეს კომენტარებში და თქვეს, რომ ეს კიევზატრიდნია, დასავლეთის მოგონილი არის და არავის რუსეთიდან ასეთი მსგავსი რამ არაფერი არ უთქვამს და ყველაფერს დასავლელები და ასე ვთქვათ უკრაინის მომხრეები იგონებენ. ჯერ ერთ არ მესმის როგორ შეიძლება ამ ომში რუსეთის მხარეს იყო, თუმცა მოდი კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ მათ თუ ვინ ამბობდა და ვინ ამტკიცებდა, რომ კიევს 3 დღეში რუსეთი აიღებდა. В горячей войне мы Украину победим за 2 дня. За день Россия заберет русские земли под названием так называемая Украина. Максимум 3-4 дня. Вас не уничтожило за пару дней. Молите. Украина просуществует не более чем 72 часа. Операция может занять от 5 до 7 дней. Кровь поднимем, и Украина поймет все. И не надо никаких людей. Возьмем Киев. И Киев будет взят так быстро, 1,5-3 дня. Приказ министра обороны Шойгу: 6 утра подъем, 7 утра утренний туалет, 8 завтрак, 9:00 нападение на Украину, 12:00 обед, 13:00 взятие Киева, 18 концерт Газманова, 21:00 салют. ასე რომ დიახ, ზუსტადაც რომ კრემლის და მისი პროპაგანდის თავარი ხაზი იყო მის პირველ საათებში, რომ კიევს 3 დღეში აიღებდნენ. 21 საუკუნეა, ინტერნეტში ყველაფერი ინახება, ასე რომ როდესაც კითხვა გიჩნდებათ, რომ ვინ ამბობდა, რომ კიევს 3 დღეში ავიღებდითო, აი ბატონებო, რუსეთის თავარი პროპაგანდისტული ხაზი ასეთი იყო, რაც შეეხება ბოლო კომენტარს, სადაც თითქოს შოიგუს დღის განრიგი იყო ჩამოწერილი, ეს როგორც სერიოზული და ნამდვილი ასე არ წარუდგენიათ არც მაშინ ტელევიზიაში, ეს ინტერნეტ ხუმრობა იყო, ასე ვთქვათ, თუმცა ძალიან დიდი სიამაყით აჩვენეს და თქვეს, რომ აი როგორი სწორი განრიგია ეს ყველაფერი მოხდებაო. თუმცა არ მოხდა და რო არ მოხდა, შემდეგ თვითონ რუსულ პროპაგანდისტულ არხებზევე დაიწყო კითხვის დასმა, რომ ვინ ამბობდა კი, მაგრამ რომ ჩვენ კიევის აღებას 3 დღეში ვაპირებდითო. ეხლა შემოგთავაზებთ უკვე Z პატრიოტების ნაბოდვარს, ასე დავარქმევ პირდაპირ ომის დაწყების პირველ დღეებში და საათებში, როგორ პროგნოზებს აკეთებდნენ, როგორ ინფორმაციებს ავრცელებდნენ და თქვენ, ვინც რუსულ ტელეგრამ არხებზე შეხართ და იქიდან იღებთ ინფორმაციას, უნდა იცოდეთ, როგორ გატყუებთ რუსული პროპაგანდა და აი კიდევ ერთი მაგალითი იქნება. ეხლა შემოგთავაზებთ კოლაჟს თუ რას წერდნენ აი ეს ავტორიტეტული
რუსული ტელეგრამ არხები თუ რა ხდებოდა ომის მიმდინარეობისას, თუმცა ამ კოლაჟის წარდგენას დავიწყებ აი იმ პირველი რუსი პროპაგანდისტის კომენტარით, რომელმაც პირველმა დააყენა ეჭქვეშ თავიანთივე სიტყვები და კითხვა დასვა, ვინ ამბობდა, რომ 3 დღეში ვაპირებდით კიევის აღებასო. Кто придумал этот тезис, что русские возьмут Киев за 3 дня? Это же мы ни разу такого не говорили. Мягкая сила России заработала в полную силу. Число желающих сложить оружие среди ВСУ растет в геометрической прогрессии. Контакты товарищей, которые работают на этом направлении, просто обрывают все. Работа по обратке буквально парализована из-за невозможности справиться с таким объемом. Я не шучу и не обманываю. ПВО Украины больше не существует. То есть вообще. Что не отработали крылатые ракеты в первой же волне, уничтожила авиация. С одного захода. По дальним аэродромам доработают «Искандеры», исходя из логики современной войны. И вот мы же писали не раз и не два. Операторы ПВО «Байрактаров» будут основными целями. ПВО Украины уничтожено. Авиация уничтожена. Флот уничтожен. Турецких БПЛА «Байрактар» ТБ-2 больше нет. Конечно, это все чушь. И по нашим 100% данным, стационарного ПВО Украины больше не существует. Война проиграна, русские танки в Киеве, Зеленский должен уйти в отставку. Зеленский უნდა გადადგეს, ეს იყო ის, რაზეც ოცნებობდნენ და ამის პარალელურად იტყვებოდნენ, რომ რუსული ტანკები უკვე კიევში იყო. და ზუსტადაც რომ ზელენსკი რომ არ გადადგა, ალბათ დიდწილად ამან განაპირობა ამ ომის ბედი. ეს ის პერიოდი არის, როდესაც ყველა ელოდება კიევის დაცემას, მათ შორის როგორც გითხარით, არა მხოლოდ რუსული პროპაგანდა, არამედ საერთაშორისო სადაზვერვო სამსახურებიც ზელენსკის ურეკავენ საერთაშორისო ლიდერები და თხოვენ კიევის დამატებას, ევაკუაციის გეგმას სთავაზობენ, გარანტიებს სთავაზობენ, რომ ის უსაფრთხოდ დატოვებს კიევს და საერთაშორისო პარტნიორების შეთავაზება იყო, რომ კიევის დატოვების შემდეგ პოლონეთიდან ან რომელიმე სხვა ევროპული ქვეყნიდან გაეგრძელებინა უკრაინის მართვა და თუნდაც ომი გაგრძელებულიყო, თუმცა მაშინ ზელენსკი ძალიან სწორად მიხვდა იმას, რომ თუ კი დატოვებდა უკრაინას, აუცილებლად ეს გამოიწვევდა შერაღებული ძალების სრულ დემორალიზებას და ბრძოლის ველზე განადგურებას. შესაბამისად, ის გამოვიდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის წინ, ეს სასახლე მარინსკის სასახლე არის, სამუშაო ოფისი, თუმცა ვიდეო, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, ამ სასახლის წინ არ არის ჩაწერილი და ჩაწერა ის ცნობილი ვიდეო, რომელმაც ჩემი რწმენით ამ ომის ბედი გადაწყვიტა. Всем добрый вечер. Лидер фракции тут, глава офиса президента тут, премьер-министр Шмыгаль тут, Подоляк тут, президент тут. Всі ми тут, наші військові тут, громадяни суспільства тут, всі ми тут. Захищаємо нашу незалежність, нашу державу. І так буде й далі. Слава нашим захисникам, слава нашим захисницям. Слава Україні! Слава! ამ ვიდეო მიმართვამდე იყო ჰოსტომელის სპეცოპერაციის მცდელობა, ბრძოლები ჰოსტომელისთვის, აი დაახლოებით რაც ტრამპმა ჩაატარა ვენესუელაში, რომ ჩავიდა და 3 საათში მადურო მოიტაცა დაახლოებით, გაცილებით დიდ მასშტაბში, რადგან სხვა მასშტაბებზე არის საუბარი, ჰქონდა დაგეგმილი პუტინს ჰოსტომელის აეროპორტში მომხდარიყო დესანტირება, შესულიყვნენ კიევში, ან ლიკვიდაცია მომხდარიყო ზელენსკის, ან გაიდაცებინათ და ესვათ შემდეგ უკვე ბელარუსში ჩაყვანილი იანუკოვიჩი, თუ იანუკოვიჩი არა, იქვე კიდევ ერთ კარტად იყო მედვედჩუკი, თუმცა სწორედ ჰოსტომელში გაუმართეს სასტიკი ბრძოლა უკრაინელებმა რუსულ დესანტს, იმუშავა ძალიან მაგრა მაშინ უკრაინულმა არტილერიამ, ასევე კიევის ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვამ, თქვენ ნახეთ რომ
რუსი Z პატრიოტები ამტკიცებდნენ, რომ უკრაინული ПВО ჰაერსაცინამდებო სისტემები განადგურებულია, თუმცა სწორედ უკრაინულმა ჰაერსაცინამდებო სისტემებმა ძალიან კარგად იმუშავა ომის პირველ დღეებში კიევში და კიევის ცაზე და როგორც გითხარით, ჰოსტომელში იყო ძალიან სასტიკი ბრძოლები, შემდეგ უკვე ადგილობრივი მოქალაქეები და ადგილობრივი მშვიდობიანი მოსახლეობა იხსენებდა აი იმ მძიმე დღეებს და ღამეებს, როდესაც სარდაფებში უწევდათ ყოფნა, სანამ ქალაქში ძალიან სასტიკი ბრძოლები მიმდინარეობდა. ჰოსტომელი, ირპინი, ბუჩა ეს გვერდ-გვერდ, ასე ვთქვათ, პატარა დასახლებებია, დაბები არის საკურორტო ზონა, კიევის სააგარაკე ზონა, ასე ვთქვათ, სადაც გადიოდნენ და მთელი აი ეს პატარა დასახლებები მიწასთან იყო გასწორებული. ჩვენ მალევე ჩავედით სხვათა შორის, როდესაც ბუჩა გაიხსნა და საკმაოდ რთული მდგომარეობა დაკვდა იქ, თუმცა ბუჩაზე საუბრამდე უნდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნოთ, რომ ჰოსტომელისთვის ბრძოლა აი ერთ-ერთი გადამწყვეტი იყო, აი ის სწრაფი სპეცოპერაცია, რომელიც ჩაატარეს რუსებმა, სწორედ ამიტომ შემდეგ უკვე ეს ომი პრაქტიკულად გადაიზარდა სლავურ ავღანეთში. ჩემს სურს უკან ბუჩა, ქალაქი, რომელიც 21 საუკუნის ომის დანაშაულის მტკიცებულებად გადაიქცა. დღეს როდესაც რუსებმა გააცნობიერეს, რომ კიევს სამ დღეში ვერ აიღებდნენ, დაიწყეს ნელ-ნელა უკან დახევა. ეს ყველაფერი მიმდინარეობდა სტამბულში, თურქეთში მოლაპარაკებების ფონზე. იყო მცდელობა, რომ ასე ვთქვათ, გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიეს, თუმცა ამის პარალელურად რუსები ხვდებოდნენ, რომ ძალები აღარ ყოფნდნენ, დაიწყეს გასვლა ბუჩიდან, ირპინიდან, მოკლედ კიევის ოლქიდან, ჩერნიჰოვის ოლქიდან და იმ სოფლებში შესულ უკრაინელებს დახვდათ ომის დანაშაულის ყველა სპექტრი, ასე ვთქვათ, დაწყებული უდანაშაულო მოქალაქეების დახვრეტისგან, პირდაპირ ხელშეკრულები ქუჩაში იყვნენ დაყრილები და დატოვებულები, ასევე გაუპატიურებული არასრულწლოვნები, გაუპატიურებული ქალები, დახვრეტილი ბავშვები, საერთო სასაფლაოები. მე მქონდა საშუალება ჩემი თვალით მენახა და ეს კადრები სწორედ ჩვენი ოპერატორის შაკო ჯოხაძის გადაღებული არის. ძალიან ასე ვთქვათ, მძიმე საყურებელი და სანახავი იყო ეს ყველაფერი და მთელი ცინიზმი რუსული იმპერიის არის იმაში, რომ აი ამ კადრებზე, აი ამ სისასტიკეზე, რომელიც კრემლის დავალებით რუსმა ჯარისკაცებმა ჩაიდინეს, რუსები მოლაპარაკებებზე, რომელიც სტამბულში მიმდინარეობდა, ამტკიცებდნენ, რომ Mi-6-მა ბრიტანეთის დაზურვამ დადგა იმისთვის, რომ მერე ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები ჩაეშალაო და ბორის ჯონსონს ზელენსკისთვის ეთქვა, რომ არ შეწყვიტა ომი და ბოლომდე იბრძოლეო. როდესაც ზელენსკიმ გაიგო, რომ რუსების დელეგაცია, ასე ვთქვათ, აი ამ ნარატივს ავითარებდა, მაშინ ჩაიშალა სტამბულის მოლაპარაკებები და როდესაც ახლა რუსეთუმეები ცდილობენ წარმოაჩინონ, რომ ბორის ჯონსონმა ჩაშალა, თითქოს ეს მოლაპარაკებები არის აბსოლუტური მტკნარი სიცრუე, რადგან მოლაპარაკებების ჩაშლა გამოიწვია იმან, რომ აი ამ კადრებზე, აი ამ სისასტიკეზე, რომელიც ბუჩაში რუსებმა ჩაიდინეს, რუსებმა დაიწყეს მტკიცება, რომ ეს ყველაფერი Mi-6-მა დადგა იმისთვის, რომ ზელენსკი ეიძულებინა, რომ ომი გაგრძელებულიყო. როგორც გითხარით, სულ რაღაც 2 ან 3 დღის გასულები იყვნენ ქალაქიდან რუსი ოკუპანტები, როდესაც მე და ჩემი განამღები ჯგუფი ვიყავით შესულები შიგნით, ჩვენ იქ ძალიან მძიმე სურათი დაგხვდა. იმედი მაქვს, რომ აი ამ კადრებისთვის YouTube რაღაც სტრაიქს არ მოგცემს, თუმცა ნამდვილად აი ეს საერთო სამარხები, ეკლესია, დაცხრილებული ეკლესია სხვათა შორის და რაღაცა ერთმორწმუნეობაზე ლაპარაკობენ ძალიან უხერხულია, რადგან ეკლესია იყო დაცხრილული, ეკლესიის ეზოში ესე გათხრილი საფლავი, ყოველგვარი რაღაცა კუბოს ან რაღაცის გარშე პირდაპირ ჩაყრილი ცხედრები, გადაზელილი ერთმანეთში, მოკლედ ძალიან მძიმე სურათი დატოვეს, ასე ვთქვათ, ბუჩაში რუსებმა. შესაბამისად, ბუჩა გახდა სწორედ ის, რამაც გამოიწვია შემდეგ უკვე რუსეთისთვის ომის დამნაშავე სიარლყის ძალიან
მტკიცედ მიწებება, რადგან კიდევ ერთხელ არ არსებობს ომის დანაშაული, რომელიც აი ამ ერთ პატარა დასახლებაში არ აქვს ჩადენილი რუსებს, ვერ წარმოიდგენთ. შესაბამისად, ბუჩა გახდა სურათი რუსული სისასტიკის. ასევე, რადგან უნდა გავამახვილოთ ყურადღება, არის მარიუპოლი, რა თქმა უნდა, ძალიან ხანგრძლივი ბლოკადა აზოვსტალში გამაგრებული აზოვის პოლკი და თუკი ასე ვთქვათ, ჩრდილოეთით, ანუ კიევის ოლქში, ჩერნიჰივში, სუმში დეოკუპაცია მოხდა და გავიდნენ, ასე ვთქვათ, რუსები ამ ნაწილიდან, მთელი დაწოლა გააგრძელეს სწორედ სამხრეთიდან, აი ამ მარიუპოლის მიმართულებაზე, ქალაქში, ასე ვთქვათ, სასტიკი ბრძოლები მიმდინარეობდა, არ დატოვეს პრაქტიკულად ცარიელი, არაცარიელი, მაგრამ დაუზიანებელი შენობა, ძნელი არ გაგახსენდეს მარიუპოლზე თეატრი, რომელიც იყო ქალაქის თავშესაფარი, ასე ვთქვათ, და მშვიდობიანი მოქალაქეები, ბავშვები აფარებდნენ თავს. თეატრის წინ იყო დიდი წარწერა, ბავშვები რუსულ ენაზე, გამორიცხულია, რომ ეს ვერ გაგერჩია. თუ კი გინდოდა და მიუხედავად ამისა, მაინც დაიბომბა ეს თეატრი. ამის შემდეგ კიდევ გაგრძელდა ძალიან ხანგრძლივი ბრძოლები მარიუპოლისთვის, ნელ-ნელა ვიწროვდებოდა ყელი და ბოლოს უკვე აზოვსტალში, ქარხანაში იყვნენ გამაგრებული აზოვის პოლკის და ეროვნული გვარდიის დანაყოფები. თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა ეს ბრძოლა მარიუპოლისთვის. უნდა აღინიშნოს, რომ აი ამ აზოვსტალის გამაგრებაში ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წვლილი შეტანილია ქართველ მებრძოლს გიორგი ქუფარაშვილს, რომლის ჩაწერის საშუალება მეც მქონდა და ცოტა ხანში მის ინტერვიუს შემოგთავაზეთ, თუ როგორ მზადდებოდა აზოვსტალი, ძალიან საინტერესო არის. ანუ ეს იყო რამდენიმე სართულზე განლაგებული თავდაცვის ობიექტი, რომლის აღებასაც რუსებმა თვეები და უამრავი რუსი შეწირეს. ყველანაირი საშუალებით იბომბებოდა აზოვსტალი, მათ შორის ფოსფორის ბომბებით დაიბომბა, თუმცა ამის პარალელურად ხდებოდა ის, რომ საიდუმლო სამალავებიდან აზოვის პოლკის ჯარისკაცები ახერხებდნენ ქალაქში გამოსვლას და იქ მყოფი რუსი ჯარისკაცების დატყვევებას, ან ლიკვიდაციას, თუმცა ბოლოს მაინც მარიუპოლი დაეცა. აზოველები ჩაბარდნენ ტყვედ. იქ დარჩენილები, თუმცა უნდა ითქვას, რომ შემდეგ უკვე დაიბრუნეს კიდევაც ეს ცნობილი კადრები უკვე მარიუპოლის სამშობიაროს დაბომბვის დროს და სხვათა შორის აი ამ ფერმძიმე ქალზეც რუსები ამტკიცებდნენ, რომ ინფლუენსერიაო და იტყუება, ანუ მსახიობი არისო და იტყუება, ეგეთი არაფერი არ მოხდა, რომ ჩვენ სამშობიარო არ დაგვიბომბიაო, თუმცა რუსების ფანტაზიას მართლაც რომ საზღვარი არ აქვს. ახლა მოვისმინოთ ქართველი ჯარისკაცის ინტერვიუ, რომელსაც აქვს წვლილი შეტანილი აზოვსტალის გამაგრებაში და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი. ეს ინტერვიუ ჩავწერე 2023 წელს, თუ სწორად მახსოვს, ამ დროისთვის გიორგი უკვე დაჭრილი იყო და კიევში ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, ბაზაზე, ქართული ლეგიონის ბაზაზე გადიოდა რეაბილიტაციას. ეს კი ბახვაჩიკობავაა, რომელიც მარიუპოლში დაიღუპა, ერთ-ერთი პირველი ქართველი, ვინც 2022 წლის დაწყებულ სრულმასშტაბიან ომს შეეწირა. აი ეს კადრებიც მახსოვს, თვითონ ვორგონზოს რუსული ტელეგრამ არხის გავრცელებული არის მარიუპოლის თავზე უკრაინული დროშა, რამდენჯერაც ჩამოაგდეს, იმდენჯერ, ასე ვთქვათ, აი ეს აზოვის პოლკის ჯარისკაცები გადიოდნენ სამალავიდან და ხდებოდა ამ დროშის აღმართვა. მოკლედ მარიუპოლისთვის საკმაოდ ხანგრძლივი ბრძოლები იყო და მოდით მოვისმინოთ როგორც ინტერვიუ, თუ როგორ ასე ვთქვათ, მაგრდებოდა აზოვსტალი, ასევე ნახოთ კადრები, როგორ დაიბრუნა უკრაინამ აზოველი ტყვეები და როგორ შეხვდა ზელენსკი მათ სტამბოლში. აზოვსტალის დაცვას ეს ყოველ წელს ხდებოდა მისი განახლება. ანუ სამ საბრძოლო ბრძანებას, ამ ოპერატიულ გეგმას უნდა ყოველწლიურად განახლება. რესურსებით, ვითარებაც, ყველაფერი ნახდებოდა. და იგეგმებოდა ყოველწლიურად. მე უკვე თვითონ პოლკი აგრძელებდა ამ გეგმის დახვეწას, გაგრძელებას, ამის შტაბი უნდა. და ეს ყოველწლიურ ნიარაგზე ხდებოდა ვარჯიში, მომზადება.
უბრალოდ გადავიდა სტანდარტულ ოპერატიულ პროცედურაში. ამიტომ აი ამაზე ვიყავით ფოკუსირებული, რომ ცვლილება რო წასულიყო არა მოქმედებათა გეგმის თანახმად, შტაბი უნდა ყოფილიყო მზად, რომ მოეხდინა ხელახალი გადათამაშება ამ სცენარების. ნუ ომის გარდაუვალობა ეს აშკარა იყო, ხო? განსაკუთრებით მაშინ გამლა 2014 წელს რაც დაიწყო ქართველებს კარგად ახსოვთ. ეს არის სეპარატისტული მოძრაობა არ არის, ეს არის პირველი ფაზა. სეპარატიზმი თვითონ ერთი ნაწილი არის, ამის პატარა ინსტრუმენტი არის, ხო? 18 რიცხვი იყო. უყურებდი ტელევიზორს, პუტინი გამოვიდა. ანუ დილას ინფორმაცია გაჟღერდა, რომ რუსეთის დუმაში შეტანილი იყო წინადადება ამ თვითაღიარებული რესპუბლიკების ცნობაზე. ეს რადგან უკვე ეს ერთ-ერთი ინდიკატორი იყო ეგა, რომ რადგან შეიტანეს, ეს უკვე ესე მოხდებოდა, ეს გარდაუვალი იყო. არავის ილუზია არ აწუხებდა, რომ ეგრეც მოხდებოდა, ხო? და საღამოზე გვიანღამე უკვე ესე რომ თქვა ცნეს. ეს უკვე აშკარა ომის დაწყება იყო და მოყვებოდა შემდეგი უკვე მოქმედებები. ეგრეთ წოდებული დ-დღე, ხო, რაღაცა სანამ უკვე შეტევა დაიწყებოდა, მანამდე დ-დღემდე ხდება რაღაცა მოქმედებები, ინდიკატორები. მაშინ კიევში ვიყავით მე, ბახვა, კიდე ბიჭები. და იმ ღამეს დაურეკეთ ქვედანაყოფს მარიუპოლში. ნუ უთხარით რაც მოყვებოდა, როგორც იქნებოდა, დავჯექით მანქანაზე და წავიდეთ ღამის სადღაც 3 საათი იყო რა. 22-ში უკვე მარიუპოლში ვიყავით. და მერე სიტუაცია კი განვითარდა ისიც როგორც განვითარდა და იცით ყველამ, ხო? დაიწყო სარაკეტო დარტყმები. Ukraine's presidential press service has released video showing President Volodymyr Zelensky returning home from Turkey with 5 former commanders of Ukraine's garrison in Mariupol. That's despite a prisoner exchange last year under which the men were meant to remain in Turkey. Russia immediately denounced the release of the men, with the Kremlin spokesperson saying Turkey had violated the terms of the exchange and hadn't informed Moscow. ეს დაბრუნება რაღაც პერიოდის მერე მოხდა, თუმცა არ უნდა გამოგჩეს კიდევ ერთი ძალიან გენიალური ამბავი კრეისერ მოსკვას იმ მისამართზე გაშვება, რომელზეც მეინიზე თავის დროზე გაუშვეს. Дიახ, რუსკი ვაინი კარაპიდი ნახვი, ეს ამბავი არ უნდა დაგვაუწყდეს და კიდევ, რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი გენიალური ამბავი, როგორ მოხდა დრონი კრემლს. დიახ, უკრაინელებმა ამ ომის განმავლობაში თავიანთი დრონები კრემლამდეც მიაფრინეს, ეს ფლანგის დროშის დამჭერს დაეჯახა, იყო 9 მაისის სამზადისი მაგ პერიოდში მოსკოვში და ეს ორი აქტი მართალია, ну, ვთქვათ, კრეისერ მოსკოვსგან განსხვავებით მოსკოვის დაბომბვა, ასე ვთქვათ, სიმბოლური ხასიათის იყო, სერიოზული ზიანი რაიმე სამხედრო ინიციატივა არ მოუტანია, ძალიან სიმბოლური აქტი იყო თუ თავმნიშვნელოვანი, მაგრამ რაც შეეხება კრეისერ მოსკოვს ჩაძირვის შემდეგ პრაქტიკულად რუსული ფლოტი დაკოჭლდა და იძულებული გახდა ნელ-ნელა დაეტოვებინა სევასტოპოლი, ანექსირებული ყირიმი და ნოვოროსიისკის ბაზაზე გადასულიყო და პრინციპში კრეისერ მოსკვას ჩაძირვით დაიწყო სწორად აი ამ ფლოტის განდევნა და ზღვაზე უკრაინელების საბოლოო უპირატესობის მოპოვება ამ ომში. გარდა ამისა, კიდევ რაც უნდა დაგვაუწყდეს არის ქერჩის ხიდის აფეთქება, რამდენჯერმე შეძლეს უკრაინელებმა ეს ამბავი და ესეც სიმბოლური ხასიათის გამოდგა საბოლოო ჯამში მოხდა, შეძლეს აი ამ ხიდის აღდგენა, თუმცა მიუხედავად ამისა, პუტინის სიამაყე ყირიმის ხიდი არც თუ ისე დაცული აღმოჩნდა, როგორც ეგონა და აი ეს, ასე ვთქვათ, ორი სიმბოლური გამარჯვება, რომელზეც მინდოდა ასევე დღევანდელ ეპიზოდში გამახვილებიდან ყურადღება, იმიტომ რომ როდესაც ამ ომზე ვსაუბრობთ, რთულია რომ აი ეს ორი ამბავი არ გამოიყოს. У нас нехватка боеприпасов 70%! Шойгу! Герасимов! Где боеприпасы? Посмотрите на них,
განრისხებული პრიგოჟინი, ვისაც არ გახსოვდათ, შეგახსენეთ, ის გამოირჩა ბახმუტისთვის ბრძოლებებში, ასე ვთქვათ, შეახოცა საჯიში რუსები უკრაინულ მიწას, რამდენი რუსი მოკვდა ბახმუტისთვის ბრძოლაში, გამახსოვრებათ, მართალია ამ ბრძოლებში უკრაინელებიც დაიღუპნენ, თუმცა უკრაინა თავს იცავს ამ ომში და სხვა გზა არ აქვს და მერე გემახსოვრებათ ასევე გერასიმოვის სვლა მოსკოვისკენ, როდესაც საბოლოო ჯამში როგორც იქნა დაახლოებით 9 ან 10 თვიანი პერიპეტიების შემდეგ ბახმუტის აღება რო შეძლო, მერე პრაქტიკულად სამხედრო ამბოხი დაიწყო და თავის ვაგნერთან ერთად მოსკოვზე დაძრა ტანკები, გზაში ჩამოაგდო რამდენიმე შვეულმფრენი, თითქმის მოსკოვამდე მივიდა და მერე გაბრიყვდა და ლუკაშენკოს დაუჯერა და დაამთავრა ისე, როგორც ბრიყვები ამთავრებენ, როდესაც რუსეთში სამხედრო გადატრიალებას იწყებ, თუ ბოლოში არ გაგყავს, აუცილებლად კლავენ და შესაბამისად პატივცემული პრიგოჟინიც, რა თქმა უნდა, საეჭვო გარემოებებში მოკვდა. და იმედია ახლა ჯოჯოხეთის ცეცხლში იწვის. თუმცა, ესე ვთქვათ, საყურებლად და დასაყურებლად ძალიან კარგი იყო რუსების წინააღმდეგ როგორ აწყობდნენ სამხედრო გადატრიალებას, საკმაოდ სწრაფად გაირბინა, ასე ვთქვათ, უკრაინის საზღვრებიდან თითქმის მოსკოვის მისადგომამდე რამდენიმე ათეული კილომეტრი შეიძლება არასწორად მახსოვს, მოკლედ ახლოს იყო მოსკოვამდე, როდესაც მოლაპარაკებებში ლუკაშენკო ჩაერთო, მან ლუკაშენკოს დაუჯერა, შეწყვიტა ეს რეიდი და შემდეგ როგორც გითხარით დაასრულა ისე როგორც დაასრულა. Как мотив, я уже не помню, я слов как бы не знаю, просто помню как мелодию. Ачу чхено, сайт кагачено, алазани дидия, шигбебери кидия, пури вцхове армачава, чему цодва кидия. Правильно? Да, именно, да. რით არ გაირთობ თავს ეგრეთ წოდებულ ნულოვანისკენ გზად. ეს იურია უკრაინელი ჯარისკაცი საძახისით პიკაჩუ დღემდე ცოცხალია და ჯანმრთელობა მას და ამ ომში გამარჯვება, რა თქმა უნდა, დღემდე იბრძვის ფრონტის სხვადასხვა ხაზზე არის. შემდეგ უკვე იყო უკრაინის, ასე ვთქვათ, დეოკუპაციის რამდენიმე ფაზა, მათ შორის გემახსოვრებათ საკმაოდ კარგი სვლა ხარკივის ოლქში, შემდეგ იყო ხერსონი, აი ეს დეოკუპაციის პირველი ფაზა და მოვიდა ზამთარიც, ეს თითქმის ყველაფერი პირველსავე წელს ხდებოდა. ზამთრის მერე იყო მოლოდინი, რომ იქნებოდა დიდი საზაფხულო კონტრშეტევა, კიდევ ერთი უკრაინული, თუმცა სამწუხაროდ ეს არ განვითარდა. ამაზე მათ შორის წინა ეპიზოდში ვსაუბრობდით, იქ იჩინა თავი ზელენსკის და ზალუჟნის შორის ყველაზე დიდმა დაპირისპირებამ. ამის შემდეგ შეიცვალა ზალუჟნი, სირსკი მოვიდა, შეიცვალა ომიც პრინციპში, თუმცა მანამდე უნდა ითქვას, რომ აი ეგ პერიოდი იყო პირველი სიტუაცია, როდესაც დასავლური შეფერხება მოხდა. ომის დაწყებიდან თითქმის შემოდგომის ბოლომდე, დეკემბრამდე დასავლეთი იყო ძალიან თანმიმდევრული შეიარაღების მიწოდებაში. მართალია წვეთოვანზე იყო პრაქტიკულად უკრაინა, აი მინიმალურ, ასე ვთქვათ, საშუალებებს აძლევდნენ უკრაინას იმისთვის, რომ თავი დაეცვა და როგორც კი კონჩეტევაზე გადასვლაზე დაიწყო საუბარი, იქ აკრძალეს ატაკამსების შორ რადიუსზე გამოყენება, F-16-ები დააგვიანეს, ლეოპარდები, აბრამსები დააგვიანეს, ჩელენჯერები, ანუ ეს დასავლური ტანკები, თუმცა რაღაცა პერიოდულობით სულ ჩადიოდა ომის დასაწყისში დასავლური შეიარაღებიდან უკრაინას პრაქტიკულად ჰქონდა თურქული ბაირაქტარი, ჰქონდა ჯაველინები და აი ესეთი მასიურად არაფერი. მერე ნელ-ნელა დაემატა ჰაუბიცები M777, მერე უკვე ჰაიმარსები, მერე ყველაფერი ნელ-ნელა მოდიოდა და მახსოვს მაგ პერიოდში გენერალი ბენ ჰოჯესი ჩავწერე, ამერიკელი ოთხვარსკვლავიანი გენერალი, რომელიც ამბობდა, რომ ყოველთვის ვაგვიანებთ. ვამბობთ, რომ რაღაცა უნდა მივცეთ, ვიწყებთ მსჯელობას, ბოლოს მაინც გადავწყვეტთ, რომ მივცეთ, თუმცა უკვე დაგვიანებულია და აი ესე ხდებოდა ხშირად სამწუხაროდ.
ამას მერე უკვე მოყვა პრინციპში FPV დრონების, ასე ვთქვათ, მობილიზება საბრძოლო, ასე ვთქვათ, მოედანზე, თუმცა მანამდე და დაახლოებით მაგ პერიოდში მოხდა პაუწინა ეს ასე ვთქვათ უკრაინული სპეცოპერაციის შედევრი, როდესაც უკრაინელებმა შეძლეს ჩაეტარებინათ რუსეთის ტერიტორიაზე ძალიან სიღრმეში რუსულ ბირთვულ ტრიადაზე თავდასხმა, როდესაც სატვირთო მანქანებით შეიტანეს FPV დრონები და მოხდა თავდასხმა სტრატეგიულ ბომბდამშენებზე. ეს იყო მართლაც პირველი შოკი, რომელსაც შეიძლება რუსეთი არ ელოდა. კი, რუსეთი ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, სხვადასხვა დარტყმები მიუღია ამ ომში, თუმცა ასეთი დარტყმა დღემდე ჩემი აზრით არ მიუღიათ და პრინციპში აი ეს სპეცოპერაცია იყო მაგალითი, როგორ შეიძლება პატარა ქვეყანა დიდ ქვეყანას ეომოს, ისე რომ ბირთვული შეიარაღება არ ქონდეს და ბირთვულ შეიარაღებაზე უნდა აუცილებლად თქვათ, რამდენჯერ ამ ომის განმავლობაში დაიმუქრა პუტინი, რომ ბირთვულ ომს დაიწყებდა. ჩვენ ვიცით, რომ დოქტრინის მიხედვით, თუ კი რუსეთის სუვერენულ მიწაზე უცხო ქვეყნის ჯარები შეიჭრებიან, რუსეთს აქვს უფლება და უნდა გამოიყენოს ბირთვული იარაღი, თუმცა შეგახსენებთ, რომ კურსკის და ბელგოროდის ოლქში უკრაინელების არაერთი რეიდი იყო, ჯერ ამ ყველაფერს მხოლოდ რეიდების სახე ჰქონდა, შემდეგ უკვე საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ოკუპირებულიც ჰქონდათ უკრაინელებს აი ეს ოლქის რამდენიმე სოფელი, სუჯამდეც იყვნენ პრაქტიკულად მისულები და ტრამპის მოსვლის შემდეგ ამის დეოკუპაცია რუსებმა შეძლეს, თუმცა ამაზე ოდნავ მოგვიანებით. ასე რომ ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ რუსეთმა რამდენჯერ არ გამოიყენა ბირთვული იარაღი და დაამტკიცა არაერთხელ, რომ ბირთვული იარაღი დღეს რუსეთის ხელში არის კარგი შანტაჟის იარაღი, იმისთვის, რომ დასავლეთმა არ მიიღოს გადამწყვეტი ზომები, თორე რომ ასე ვთქვათ შეეძლოს ამ ბირთვული იარაღის გამოყენება, ამდენი ხანი მას ჰქონდა საშუალება რუსეთის სუვერენულ მიწაზეც გადავიდა უკრაინის შეიარაღებული ძალები, აი ეს პაუწინა, რაც ბირთვული ტრიადაზე დარტყმა იყო უკრაინელების მხრიდან და ასევე მერე უკვე გახშირებული ავიადარტყმები დრონებით იქნება თუ ფთოსანი რაკეტებით სხვადასხვა სამხედრო თუ ნავთობ ობიექტებზე მთელი რუსეთის მასშტაბით. ნელ-ნელა ბოლოსკენ რო წავიდეთ და შევაჯამოთ ამ 4 წელში და ნახავთ, რომ დღევანდელ ეპიზოდში ძირითადად რაღაცა უკრაინელების გარდამტეხ მომენტებზე ვსაუბრობდი და არ მისაუბრე, ასე ვთქვათ, რა მოიგეს რუსებმა. პრინციპში უნდა ვთქვათ, რომ რუსებმა ამ ეტაპზე დროებით მოიგეს უკრაინის ტერიტორიების 20%-ზე ცოტა მეტი, თუმცა დაკარგეს დანარჩენი უკრაინა, დაკარგეს უკრაინელი ხალხის პატივისცემა, დაკარგეს უკრაინელი ხალხის ნდობა და ვერასდროს ვეღარ აღდგება ის. როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ომი, გამორიცხულია, რომ წლების და 10 წლეულობის და 100 წლეულობის განმავლობაში უკრაინელი და რუსი ხალხი შერიგდეს, იმიტომ რომ უშუალოდ აღმოსავლეთ უკრაინაშიც კი განწყობები რადიკალურად არის შეცვლილი. რადიკალურად არის შეცვლილი, რამდენადაც თავის თავზე გამოცადეს ის სისასტიკე, რასაც კრემლის ჩადის. ხარკოვში, რომელიც აბსოლუტურად რუსულენოვანი ქალაქი იყო, ომის მეორე დღესვე გაგიჭირდებოდათ რუსულად გასაუბრებოდით ადგილობრივებს. ოდესაში ვიყავი, რამაც ყველაზე მეტად გამაკვირა, ახლა ოდესა რამდენად რუსულენოვანი ქალაქი იყო და როგორი რუსული კულტურის, ასე ვთქვათ, რაღაც შემადგენელი ნაწილით შეიძლება ჩაითვალოს. ოდესაშიც კი სანამ არ ვეტყოდი, რომ ქართველი ვარ და ქართველი ჟურნალისტი ვარ, ერიდებოდნენ ჩემთან რუსულად საუბარს. შესაბამისად, ამ ომის დაწყებით ვერაფერი ვერ მოიგო პუტინმა. გლობალურ ამბებს რო დავანებოთ, აი ეს კონკრეტული სამი მიზანი, რომელიც ჰქონდა დენაციფიკაცია, დემილიტარიზაცია და ნატოს არ გაფართოება, აქედან ყველა მათგანი წააგო. ნატო უკვე გაფართოებული არის, უკრაინის შეიარაღებული ძალები ყველაზე ძლიერია, თუ კი როდესმე ყოფილა, ხოლო ზელენსკის ხელისუფლება ჯერ კიდევ ხელისუფლებაშია და დარწმუნებული ვარ, რომ ომის ბოლომდე ასეც იქნება. შესაბამისად,
4 წელი არის დღეების რაოდენობით უკვე ხომ გადააჭარბა მეორე მსოფლიო ომს. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ დასტურდება, რამდენად არასწორი გათვლა ჰქონდა პუტინს. ვერ ვიტყვი ის რაღაც თავის ახირებაში გაჯიუტდა თუ სადაზვერვო არასწორი ინფორმაციები ჰქონდა და მე უკვე უკან დასახევი გზა არ ჰქონდა, იმიტომ რომ სხვადასხვა მონაცემებით მალე 2 მილიონ ადამიანს გადააჭარბებს დაშავებულების, დაღუპულების, მძიმედ დაჭრილების, დაკარგულების რაოდენობა ორივე მხრიდან არის საუბარი და აი ეს 2 მილიონი ადამიანის სისხლი მთლიანად პუტინის კისერზე არის. შესაბამისად, პუტინი უკვე არის ომის დამნაშავე, მასზე ჰააგის სასამართლოს დაკავების ორდერი აქვს და სხვათა შორის ეს აქვს იმდენად, რამდენადაც რუსებმა გაიტაცეს აღმოსავლეთ უკრაინიდან 20,000-ზე მეტი უკრაინელი ბავშვი დააშორეს ოჯახს და ოჯახებს. შესაბამისად, ამ ომს სამწუხაროდ ჯერ ბოლო არ უჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ტრამპის მოსვლის შემდეგ ჩვენ არაერთხელ გვინახავს, ასე ვთქვათ, ტრამპის რიტორიკა, რომ აუცილებელია რომ ომი დასრულდეს. მეტიც ტრამპმა მიცა საშუალება პუტინს, რომ გაერღვია დიპლომატიური იზოლაცია, ანკორიჯში შეხვედრას გულისხმობ, თუმცა არც ამან არ მოიტანა არაფერი. მერე ჩვენ გვახსოვს ტრამპის არაერთი დედლაინი დაწესებული, თუ ესე არ მოხდება, მერე ნახავთ რას ვიზამთ, თუმცა ყველაზე მკაცრი რაც ქნა ტრამპმა იყო როსნევსა და ლუკოილზე სანქციების დაკისრება, ასევე მაღალი ტარიფების დაწესება ინდოეთისთვის იმ შემთხვევაში თუ გააგრძელებდა რუსული ნავთობის შესყიდვას. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ტრამპის ადმინისტრაცია იყო პირველი, ვინც დაიწყო ჩრდილოვანი ფლოტის დაკავება და ამას უკვე მერე ევროპელებიც გამოყვნენ, თუმცა მიუხედავად ამისა, ტრამპი მაინც, ასე ვთქვათ, ფეხს ითრევს საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ტრამპმა უარი თქვა უკრაინის პირდაპირ დახმარებაზე, პრაქტიკულად შეწყვეტილი არის ამერიკული დახმარება უკრაინისთვის, კი ამერიკული შეერაღება უკრაინაში ჩადის, თუმცა ჩადის ევროპელი ლიდერების, ასე ვთქვათ, მეშვეობით. ევროპა ყიდულობს ამ შეერაღებას ამერიკისგან და აწვდის უკრაინას, თუმცა ამ ყველაფრის პარალელურად ომი გრძელდება. ძალიან მძიმე ზამთარი არის ეს მეოთხე ზამთარი, მძიმეა იმდენად, უკვე 4 წელია უკრაინა ომშია და ამის პარალელურად წლევანდელი ზამთარი არის ყველაზე ცივი, რაც აი ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში ყოფილა. შესაბამისად, ენერგოსისტემა უკრაინული წყობიდან არის გამოსული, ამას ეს გამოიწვია ძალიან ინტენსიურმა დაბომბვებმა, რომელსაც რუსები ენერგოობიექტებს მიმართ აწარმოებდნენ. ამის შემდეგ იყო ისევ, ასე ვთქვათ, დასავლური დახმარება სხვადასხვა ენერგოსფეროში. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, ომი გრძელდება და ომი გაგრძელდება კიდევ დიდხანს სამწუხაროდ, იმიტომ რომ ამ ომის დამთავრება ამ ეტაპზე, ამ ომის დამთავრების გასაღები მხოლოდ პუტინის ხელშია. ტრამპს ჩემი აზრით ამ ეტაპზე არ გააჩნია არანაირი ბერკეტი მასზე ზეწოლისთვის. პუტინი კი ომის დამთავრებას არაპირებს ომის დამთავრებას. ჩემი რწმენით არც იმ შემთხვევაში, თუ კი დონეცკიდან, როგორც მოითხოვს, დონბასიდან უკრაინელები გავლენ, იმიტომ რომ მხოლოდ დონბასისთვის არ უომია 4 წელი პუტინს. გარდა ამისა, ეგეც რომ არ იყოს, საწაიყვანს ამდენ ნაომარ ჯარისკაც, მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე აღმოჩნდება. შესაბამისად, პუტინი გაჭედილია ამ ომში, მას გამოსავალი პრაქტიკულად არ აქვს, თუმცა ასევე გამოსავალი არ აქვს უკრაინას. უკრაინა თავის სახლშია, თავის ტერიტორიაზეა, თავს იცავს და დღევანდელ ეპიზოდს დავამთავრებ აი ამ ცნობილი ფრაზით, თუ კი უკრაინა შეწყვეტს ომს, უკრაინა დასრულდება, თუ კი რუსეთი შეწყვეტს ომს, ომი გაჩერდება. შესაბამისად, ყველაფერი ნათელი არის. რუსეთმა 4 წელში ვერცერთ დასახულ მიზანს ვერ მიაღწია, ძალიან ნელი ტემპით მიიწევს წინ, თუმცა მიზნები, რომელიც დასახული იყო, ჯერ კიდევ შორს არის. შეიძლება ითქვას, რომ ისევე შორს, როგორც 2022 წლის 24 თებერვალს. დღეისთვის სულ ეს იყო.
ამ თვეში კიდევ ერთ ეპიზოდს შემოგთავაზებთ თვის შემაჯამებლად, ასე ვთქვათ, თებერვლის სტატისტიკას წარმოგიდგენთ, როგორი იყო დაბრუნებების სტატისტიკა, რამდენი ესროლეს, რამდენი ჩამოაგდეს, რა ტერიტორიის ოკუპაცია შეძლო რუსეთმა, რა ტერიტორიის დეოკუპაცია შეძლო უკრაინამ, ვეცდები რომ კვირის ბოლომდე, ანუ თებერვლის ბოლო რიცხვს ეს ეპიზოდით შემოგთავაზოთ, რაც შეეხება დღევანდელ ეპიზოდს, ასეთი იყო, აი ეს 4 წელი ვეცადე რომ არაფერი საკვანძო არ გამორჩენოდა, იმედია აღიდგინეთ მთელი ომის სიცხადით და კიდევ ერთხელ ვეცადე რომ დღევანდელი ეპიზოდი მთლიანად ჩემს მიერ უკრაინაში მუშაობის დროს გადაღებული მასალით ამეწყო. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, მადლობა, დროებით ნახვამდის.